ჩვენ ახლა ვიმყოფებით მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგეობის მცირე საკონფერენციო დარბაზში, სადაც რამდენიმე წუთში დაიწყება საკრებულოს ხდომა, რომელსაც მარნეულის ტელევიზია უწყლოდ რეჟიმში შემოგთავაზებთ. В первую очередь всех вас поздравляю сегодня у нас мусульманский большой праздник Рамазан. Всех вас поздравляю и желаю Бога, чтобы дал нам всегда зеленую дорогу, счастье и нашим Тавроба, нашим государству, нашей родине, баракат и мир. Сейчас начнем. Первый сагитхи арис, рогорари всегда Бадуров Мамедов изменили бюджет. Это не важно. Gözüm gör. Angarış budur. Первый квартал, новый квартал. მარნეულის მუნიციპალიტეტის ადგილობრივი ბიუჯეტის შესრულების შესახებ მოგახსენებთ, რომ სულ შემოსულებები პირველი კვარტალში შეადგინა 4,963,490 ლარი. რა თქმა უნდა, პირველი კვარტალთან დროსთან გამომდინარე შემოსავლები ისეთი ცუდად არ არის შემოსული, მაგრამ დღევანდელ დღეს რაც არის კანონის პარაგრაფში ივნისამდე შემოსული თანხები ფაქტურად გადაჭარბებით შესრულებული არის. სულ გეგმა 50%-მდე არის შესრულებული პირველი კვარტალის გეგმა. რაც შეეხება 17 წლის ხარჯების ნაწილს ბიუჯეტის 4,300,000-მდე არის გახარჯული 3 თვის განმავლობაში. აქედან წარმომადგენლობით ხარჯებიდან საგრებულოდან დასული თანხები არის 1,179,367 ლარი, აქედან 112,107 ლარი არის შრომის ანაზღაურების ფონდი, საქონელთა მომსახურება 65,601 ლარი, ხოლო წინა წლის ვალდებულება 1,659 ლარი. აღმასრულებელი ორგანოს ბიუჯეტიდან პირველი კვარტალის განმავლობაში 914,317 ლარი არის გახარჯული. ამ თანხიდან 493 ლარი 212 ლარი შეადგენს შრომის ანაზღაურების ფონდი, საქონელთა მომსახურების ფონდი 278,368 ლარი, გრანტების მუხლიდან 45,000 ლარი, სოციალური ზრუნველყოფის მუხლიდან 3,480 ლარი, სხვა ხარჯებიდან 3,860 ლარი, არაფინანსურიდან 76,900-მდე, ხოლო ვალდებულებებს კლების მუხლით 13,563 ლარი არის გახარჯული. სარეზერვო ფონდიდან პირველი კვარტალის განმავლობაში 7,770 ლარი არის გახარჯული. სულ ეს თანხა არის დახმარების მიზნით მოსახლეობაზე გამოყოფილი თანხა. წინა პერიოდში წარმოქმნილი ვალდებულებების გახარჯული თანხა შეადგენს 42,765 ლარი. ეს არის MGF-თან დღემდე გაფორმებული 4 ხელშეკრულების აღებული სესხის წირის გადახდა. რაც შეეხება პროცენტი გადახდილი არის 18,111 ლარი. სამხედრო განყოფილებიდან გახარჯული არის 53,703 ლარი. აქედან შრომის ანაზღაურების ფონდი 31,000-მდე, ხოლო საქონელთა მომსახურების მუხლი 12,713 ლარი. სულ ინფრასტრუქტურულ მშენებლობა რეაბილიტაციაზე გახარჯული არის სულ 1,293,000-მდე ლარი. აქედან გზებზე სულ გახარჯული არის 99,000-მდე, აქედან 14,811 ლარი არის როგორც მოვლა შენახვა მიმდინარე რემონტი, ხოლო 84,000-მდე არის ახალი გზების დაგების. ძირითადად ეს თანხა არის, მოგახსენებთ, რომ წინა წელს ბოლოს ოქტომბერის ბოლოს ნოემბერის დასაწყისში ჩვენ ტენდერები გამოვაცხადეთ ამ 2018 წლის შესასრულებელი ინფრასტრუქტურული პროექტების საპროექტო სახარშტაღრიცხვო დოკუმენტაციები. ძირითადად ეს თანხები არის საპროექტო სახარშტაღრიცხვო დოკუმენტაციების თანხა. რაც შეეხება წყლის სისტემების რეაბილიტაციის კოდიდან გახარჯული არის სულ 299,000-მდე ლარი. აქედან შეფესე მარნეულის სოფწყალი სუბსიდიის სახით აფინანსებული არის 231,424 ლარი.
ადგილობრივი სახსრების პარკლებში 63,718 ლარი არის ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, ხოლო ვალდებულების კლების მუხლით არის 3,619 ლარი არის გახარჯული. გარეთ განათებს მოგახსენებთ, რომ პირველ კვარტალში არანაირი ინფრასტრუქტურული პროექტი არ არის განხორციელებული, ტენდერები ეხლა არის გამოცხადებული, სულ 225,000 ლარი არის მოვლა შენახვა და გახარჯული ელექტროენერგიის ღირებულების თანხა, რომელიც შეადგენს 225,634 ლარი. დასუფთავების მიზნით გახარჯული არის 257,975 ლარი. რაც შეეხება მარნეულის მუნიციპალიტეტის ავტოპარკს, გადარიცხული სუბსიდიის სახით თანხა შეადგენს 64,513 ლარი, ხოლო 77,880 ლარი არის, რომელიც წინაზეც კარგად იცით, რომ წერაქვის მიმართულებით ავტობუსი ქონდა გამოცხადებული, ხელშეკრულება გაფორმებული, მაგრამ მიღება ჩაბარების აქტი განხორციელდა ამ წელში და ერთი ავტობუსი თანხარი გადარიცხული 77,880 ლარი. მუნიციპალიტეტის კეთილმოწყობაზე გახარჯული არის 52,000 ლარი. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის პარკლებში მოგახსენებთ, რომ ეს არის წინა წლის ვალდებულებების თანხა 198,324 ლარი. საგანმანათლებლო ღონისძიებებზე სულ გახარჯული არის 775,551 ლარი. აქედან სკოლამდელი აღზრდის დაფინანსება შეადგენს 403,291 ლარი, ხოლო საბავშვო ბაღის რეაბილიტაციაზე ალგეთში, რომელიც საბავშვო ბაღში შარშან გაფორმდა ხელშეკრულება, ამ წელში გახარჯული არის 350,870 ლარი. საჯარო სკოლების დაფინანსებაზე კარგად იცით, რომ რამდენი წელი არის ეს პროგრამა განხორციელდება ჩვენთან. თითოეულ ქართული ენის მასწავლებლებზე 50 ლარი დახმარების სახით, 21,400 ლარი არის გახარჯული. სპორტის განვითარების ხელშეწყობაზე 17 წლის პირველი კვარტალის განმავლობაში სულ გახარჯული არის 322,507 ლარი. კულტურული განვითარების ხელშეწყობაზე 185,656 ლარი. კულტურულ ღონისძიებებზე 61,000, ხოლო კულტურის ცენტრის დაფინანსებაზე 124,405 ლარი. ტელევიზიის მომსახურება 14,042 ლარი, რელიგიის მიმართულებით 101,000 ლარი, 2017 წელს საზოგადოების ჯანდაცვის პროგრამაზე დახარჯული არის 31,252 ლარი, სოციალურად დაუცველი მოსახლეობაზე დახმარების მიზნით გაწეულია პირველი კვარტალის განმავლობაში 321,360 ლარი. აქედან 300 პირველი კვარტალი. აქედან რამდენი გაქვს დარჩენილი? კითხი ახლა აქედან ავანტყოფდა სოციალური დაცვის მუხლით. პირველი კვარტალის განმავლობაში არის გახარჯული 256,299 ლარი. მაგრამ მოგახსენებთ, რომ წელიური გეგმა ჩვენთან, მედიკამენტებზე, ოპერაციებზე, მკურნალობისთვის გათვალისწინებული ქონდა ბიუჯეტში 450,000, მაგრამ დღევანდელ დღეს მდგომარეობით უკვე ბიუჯეტში არის დარჩენილი 26,000 ლარი. ფაქტურად თანხა არის ამოწურული. არა, ამოწურული რო არის, ბოდიში რა ვუგარა, ამოწურული რო არის. აი, ფაქტის წინაშე უნდა დავდგეთ, რომ ვიფიქროთ ან დამატებაზე, ან რაღაც ღონისძიებების გატარებაზე. მოგახსენებთ, ამოწურული დღეს გეუბნები, ხო წხდომაზე. დღეს არა. ორი გვირის უკან არა, სადღაც 10 დღე არ არის. 4 არა, ჩვენ სოციალური სამსახურთან ხშირად კონტაქტში ვარ, ფაქტურად ყოველ მეორე მესამე დღე, სადღაც 10 დღის წინ იყო 95,000-მდე ლარი. და 10 დღეში უკვე ფაქტურად 70,000 არის გახარჯული. ეხლა მოგახსენებთ, რომ დღეს მივდივარ მე ფინანსთა სამინისტროში შეხვედრაზე, ამასთან დაკავშირებით მარტო ეს არა, ძალიან ხარჯები რო შეამცირებინეს, ფაქტურად მოვალ დრო ძალიან უბრალო კომუნალურ გადასახადების შეიძლებაც ვერ გადავიხადოთ და ყველაფერი დეტალურად გვაქვს ანალიზი გაგაშენებული. არა, ჭარბის შემოსავლები არ არის ჯერ. ეხლა არის. არა, ვუთხარი პირველი კვარტალი დროის განმავლობაში ნორმალ კვარტალური გეგმასთან დაკავშირებით არის 50%-მდე შესრულებული საერთოდ.
726, 450, 450, 250 да 270. больше 700 тысяч. 720 тысяч было. А туда сколько, да, сколько дохарджули рамли? Ара, а марту мкурналоб, вот это для медикаменты, для операции, мкурналоба ругураднисула? Лечение, для лечения остался деньги у нас на армяне всего 26 тысяч. Кроме этого 270? 250 тысяч рублей могут არსად არა გვაქვს განაწილებული ბატონო ქო. ეხლა აი მოგახსენებთ რომ დღეს იმითო მივიდვარ, ეხლა ივნისის ბოლოს კარგად იცით რომ მეორე კვარტალი არის, ეხლა ზუსტად მეწოდინება მე ძველოდებით მეგობრებო რომ დია ზუსტად მეწოდინება მე კონკრეტულად სათამაშო ბიზნესი თუ რამე შემცირება გაუქმება არ მოხდა. არ მოხდა. ზუსტად კაფიკამდე მეწოდინება რომ რამდენი იქნება წლის ბოლომდე შემოსული შესაძლებელი. ხო. არა, ეს სუბსიდიის სახით გადარიცხული არის. მაგრამ დამატება მოგახსენებთ რომ ყველა IP ფაქტურად დამატება ითხოვს, სოციალიზაცია ითხოვს, ავტოპარკისაც ითხოვს. ითხოვს. დიახ, დასუფთავებასაც ითხოვს. აქამდე შეიძლება და ესა კოტე შენ აქცენტს აკეთებ 250-ზე, მაგრამ ავტომატურ რეჟიმში ისინი ხო იხდიან კიდეთ ისეულ აპარატზე, მეგობრებო, ეგეც ხო შემოსავლია. არა, უგარის უგვაშინებს რომ კომუნალურს ვერ გადავიხდით, იმას ვერ გადავიხდით. სად მიდის მაშინ ეს ფული? ელემენტარულად უგარი არ გაშინებს. შემოსული თანხა უნდა მოხდეს მისი განკარგვა ფინანსთა სამინისტროს ნებართვით. გამიგეთ? მაგრამ ფინანსთა სამინისტრო იმას არ გერწევს, რომ კომუნალური რაცება გადასახადი არ გადაიხადოს. ლოგიკა. კომუნალურ სად არ ვიხდით კომუნალურ გადასახადს? არა, უგარი იძახის, რომ თუ ესე გაგზავნა კომუნალურსაც ვერ გადავიხდით. ხო ეგრეთ უგარი. გააქვს შეკითხვები, ირაკლი, რაღაც შეკითხვა გქონდა შენ? არა, ჩვენ ხონდა და Uga, ფინანსთა სამინისტროს ფინანსთა სამინისტროში გაირკვევა სიტუაცია. უსწორობას დავნახოთ. ადგილობრივი განაწილება შემოსული ტრანსფერი მაინც საბოლოო შეთანხმება ხდება იქ როგორც ჩანს. აი განცხადებებთან დაკავშირებით რა ხდება ოპერაციები მედიკამენტებზე? ადგილობრივი მნიშვნელობის ბიუჯეტი, ადგილობრივ შემოსავალზე გაქვს საუბარი და ანუ ჩვენ წინა მონახაზი ხო და კონდეს შეთანხმება კი ბატონო გაიარეს. ადგილობრივ შემოსავალს ჩვენ რატო ვერ ვანაწილებ? რეგულაციები პირდაპირ ვალდებულები რომ პირდაპირ კი კანონში წერია რომ ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტი დამოუკიდებულია სახელმწიფო ბიუჯეტისაგან, ადგილობრივი ავტონომიური რესპუბლიკების ბიუჯეტისაგან, დამოუკიდებელი ბიუჯეტი. მაგრამ 2017 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის კანონში პირდაპირ არის მუხლად ჩამოყალიბებული, რომ 2017 წლის ბიუჯეტის დაგეგმარება ხარჯების ნაწილი წინა წლის ფაქტთან შედარებით უნდა შემცირდეს 10%. ხარჯვითი ნაწილი, ანუ კონკრეტულად მიმართულება არის, რომ თანხები გაანაწილეთ ინფრასტრუქტურული პროექტებზე. სოციალურის არ მოაგლეთ, ასე არ წერია, რომ ხარჯების ნაწილი, მათ შორის სოციალური შედის ხარჯების ნაწილში. პირდაპირ არა ირიბად. ეხლა მე დღეს მივდივარ. მაგრამ ესეც ანუ ვიყავი ერთხელ. არა, მაგაზე რა თქმა უნდა თავარი ის არის, რომ იქიდან ნებართ ვაიღოთ და მაგის მომზადება ეხლა რთული არ არის ჩვენთვის. კი ბატონო, კი ბატონო.
За счет инфраструктуры сколько расходовано деньги сейчас в данный момент? Около 4 миллионов. Нет, в данный момент. Около 4 В данный момент сейчас Расходовано нет, может даже больше 5 миллионов сейчас, в данный момент. уже расходовано. Где что сделано? Не, основной командар мэлим, наши вот это 2000, как можно, 16 год, что осталось? что остался. Ну, сейчас я, Нет, где что сделано? Чего все обещают сделать дороги, остается до ворот. ხანჯღაზლო, გაჩეგანი, თაკალო, გზადამ დასრულებული გვაქვს. არაფლოში დაწყებული არის командар-მალლემ. Остальные вот тендер, я хочу сказать, что у нас большой проблемный тендер. Ну, очень. Я удивляюсь элементарно, почему вот эти вопросы все время поднимаются во время сходома. Пожалуйста, подходите, инфраструктура там, сделайте инициативную группу, пожалуйста. Раз вас так сильно интересует, допустим, инфраструктура, направление и так далее. Сделайте 2-3 человека группу, пожалуйста, подойдите в инфраструктуру, дадут полностью, абсолютно любую информацию. Подойдите ко мне, я вам помогу, дам любую информацию. Почему-то этот самый ощущение такое, чтобы серьезно поднимается кое-какие вопросы, чтобы здесь была шумиха. Не надо, да, тут то. Сделал ангариши, я поэтому задал, когда начинается. Почему вы обижаетесь? Нет, я не обижаюсь, потому что Я не имею права говорить. Я говорю, из этих сумм сколько расходовано для инфраструктуры проектов. Что здесь такого? Никакой шумиха не надо. Никто шумихи не делает. Я вас спросить, сколько здесь что? Я что здесь говорю? Здесь такого нет. И тем более все вместе собираемся, вместе садимся. Они все представители. А что здесь такого? Вот чамада буду шуметь, пожалуйста. ბატონო კოტე თქვენ იცი ეხლა მე უწყეს ვუღურებ, უწყეში ეს არის არჩევ. ერთი რამე მაინტერესებს ცენტრალურ ხელისუფლება როგორც ვიცით ამ აიპირდა ჩამოყალიბებულია რომ მოხდეს ლიკვიდაცია თანამდებობაზე. არ არის უბრალოდ ჩამოყალიბებული როგორც ვიცით საბავშვო ბაღებში შეიძლება დარჩეს არა როგორ და შეიძლება ამ სუბსიდიის გაზდა და რატო არ ვახერხებთ ეს ტიპში ამ აიპირების საერთო რატო ველოდებით ცეც Наверное, ждем только оттуда, потому что как-то... Почему? Мы не имеем права, прямо в Закон, сейчас... Закон позволяет, в законе написано, если в течение 2 года если не можешь себя содержать, тогда надо... Аплюши у нас. არა, აიფსი არ არის. აი ეს აიფსი არ ეს მოქმედებს შეფესიებს. Его შეფესიებს. ანუ სპერად წესდებით აქვს ყველა იმას, საწოლოს განსაზღვრული. აიფი არა მომგებიანია, არა კომერციული და არა მომგებიანი. შეფესიებზე არის საუბარი. სუბსიდია იზრდება აქტიურად მოგახსენებთ რომ დიახ ყველას შეფესე სუბსიდია გაზრდილი არის. ანგარიში არ მოგაწოდოთ. ხონებას განკარგავს გამგებელი სავისის სტრუქტურების დახმარების მეშვეობით, ხო? თუ შემოვა ინიცირება, ახლა ჩვენ პირდაპირ ვერ ვიქნებით ინიციატორი, რომ მივიღოთ ამის გადაწყვეტილება. პირდაპირ. შეგვიძლია მოვითხოვოთ. მოვითხოვოთ აყენებს საკითხს და ანუ იქიდან და შემოვიდეს ინიცირება. ახლა საუბარია შეფასებზე, რომელიც რეალურად ზოგადად ლოგაუშოთ ლამდა თანადროულ კონტაქტს ხოგანა რამდენი წელია ვაფისას თავის კი ვერ ამოიღო იმდენი თანხაც ვერ ამოიღო რომ ხალხასებიც გაცეს არ უნდა ვაფინანსოთ წესით მაგრამ ეხლა თუ გამოვა ეს კანონი გაიყიდება და უფლება გვაქვს მე ზადო ხეხემ მოგვიწეხეს მაგაზე კომუნალური გადასახადის პრობლემა შეიძლება დაგვიდეს ჯამში გუგა ყველა არქიტექტორ შეფესეს ეკა ჯამში ამდენი სუბსიდია სხვადასხვა ზოგადად სოციალურ ჯამში ეძახი ჯამში მაშინ მილიონ სპორტს 3 მილიონზე მეტი არის 3 მილიონზე მეტი 4 მილიონი სუბსიდია
როცა პირდაპირ კანონით გვაქვს იმის უფლება, რომ არ გადავეხადოთ ეს სუბსიდია. ეხლა რომ 4 მილიონის დამატებით ხახა ბიუჯეტში იყოს, რომელი კომუნალური გადასახადის პრობლემას შეგეძლო. არა, ის არის. ბატონო? ინფრასტრუქტურა. სტატიების გაბერილია ძალიან. არა, მოდი ახლა შტატების გადაებაზე აქცენტს უნდა ვაკეთოთ. არა, აქცენტი რაღაც უნდა დაიწვიოს. წინა გუბერნატორთან ჰქონდა შეხვედრა და ამ თემაზე მაშინ ესე არა, ერთი წუთი რა ხალხო. კი ბატონო, გეთახმებით აბსოლუტურად რომ არ არის დაუშვათ და საჭირო ამათი ლიკვიდაცია ან გასხვისება ან გამოსხვისება. პირველ რიგში და პირველი კითხვა, რატო იზრდება სუბსიდია? სუბსიდია ელემენტარულად იმიტომ იზრდება, რომ ხო შევწყვიტავთ მაშინ იმის მოქმედებას, იმიტომ რომ გჭირდება ჯერჯერობით. ეგ ერთი გჭირდება, სოფწყალი რა უქნათ. შევწყვიტოთ მოსახლეობაზე წყლის მიწოდება. ანუ არ არის გამართული ჯერჯერობით ის სისტემა, რომელიც როგორც საჭიროა უნდა იყოს ისე რა. აქედან მე აბსოლუტურად გეთანხმებით. ალბათ ჩემი მოსვლის პირველივე დღიდანვე გესმით, რომ სუბსიდიები უნდა კლება უნდა იყოს თუ ვერ შევწყვიტავთ სულთლიანად, პროგრესულად კლება უნდა იყოს ყოველ წელიწადს და არა ზრდა. რაღაცა გარკვეულ ეტაპზე მივახციეთ, მაგრამ შესაბამისად, გინდა თუ არ გინდა, იზრდება მოცულობა, გამიგე? მოცულობა იზრდება შესასრულებელი სამუშაოებისა. ანუ გამრიცხველიანება მოხდა ყველაფერი, დაემატა 15 სოფელი დაემატა შარშან მომსახურებაზე. შესაბამისად, გინდა თუ არ გინდა, სანამ ეს არ მოგვარდება ამოღების, თანხის ამოღების სისტემა სრულად, მანამდე გვექნება ეგეთი მდგომარეობა. ეს მაგას შეიძლება დაჭდეს კიდე 3 წელი. არა. რატო ჩვენ ახლა შარშან არ გაგვიზდია მასთვის სუბსიდია არ გაგვიზდია. არავის პირიქით შემცირება მოხდა. მაგრამ გაიზარდა ახლა მოცულობა გაიზარდა, გინდა თუ არ გინდა რა კაცო. რამდენი პროცენტი მოიცადა? მოდა რამდენი? 15 სოფელი დაემატა. რამდენია დარჩენილი? კიდე ბევრია. ბევრი, ან ბევრად უფრო ბევრი. არა, ბევრად უფრო ბევრი არ არის. ბევრად უფრო ბევრი არ არის. ბატონო? სადახლოში არის რა? სადახლოში გამოიგებს. Palawida zdzielana, palawida. გევრახში შულავაში ახლა სადახლოში ნახევარი გაკეთებული წყალმომარაგება სისტემა. კაკაცი გიწევ. 30 სოფელი ხო და 40 გარჩენილი. Давайте, пожалуйста, რამდენი ხანია რომ სუბსიდირება ხდება სოფლად? აგალოსური და ინფორმირების სახით ანგარიში მოგვაწოდაა რა, რას Hvala vam za čem glasovati. კიდე რამდენი წელი? За что есть? То, что оценим его как положительно. Да. Следующие два вопроса, да. Кто за? Кто положительно? Чем сразу надо? Зарплата. Зарплата. სამინისტროში მიდიხარ? რესკი წავალოთ, სასწავლებელი რამე ყველაფერი გავუშვებთ და წავალთ. Ezadile. ყველაფერი არის მაკაკეთებული და ამას მომორჩებით აუდიტი და გავუდი. Değerli ulaşına bırakın. Aldığınız onu çürüyün ulaşına. მეორე და მესამე საკითხი მეორე და მესამე, правильно. ულაღას ერთ და იგივე შინაარსის წერილია შემოსული საზოგადოებრივი ჯანდაცვიდან და კულტურის ცენტრიდან. შიდა შემოსავლებში ითხოვენ ხარჯაღი რიცხვის დამტკიცებას, ხდება მუხლიდან მუხში თანხის გადატანა. სუბსიდირებას აკუთხოვენ თავიანთ თანხებს გადააქვს შესყიდვებში და რაღაც გადაანაწილებს რა, რაც იყო შემოსავალი. ორივე და იგივე მნიშვნელობის წერილია. Прошу голосовать. Бюроზე განვიხილეთ და С какого бухгалта? Просто бухгалта считает. ბიუროზე პრახაძე то, что внутри у них немножко деньги появилось, они наверное закупить там. Давайте, пожалуйста. მე ვთქვი საკითხი
ხან მეოთხე საკითხს რა შეეხება ჩვენს ბიუროზე ქონდა გატანილი მოხდა ამ საკითხის განხილვა დეტალურად თუმცა საბოლოო შეთანხმება არ იქნა მიღწეული ამ საკითხთან დაკავშირებით და დღეს ისევ დღის წესრიგში არის ჩასმული ანუ საკითხი შეეხება IP ბავშვი ოჯახის საზოგადოებას შემოსულ წერილს რომელიც გთხოვს სოფელ ყიზლაძროში სოფლის წარმომადგენლის ადმინისტრაციული შენობის გადაცემას ნუ ეს არის 460 კვადრატია სრული ფართი ამ ადმინისტრაციული შენობის და 396 კვადრატული მეტრის გადაცემას ითხოვენ აქ საუბარია ჩვენ 2 წლის უკან 2015 წელს აღნიშნულ IP-თან არის გაფორმებული ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი საკითხი შეეხება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისთვის შესაბამისი სერვისის მიწოდებას და უფრო საზოგადოებასთან ადაპტაციას აქ საუბარია უფრო ძირითადად სენსორული დარღვევების მქონე ბენეფიციარებზე ანუ სმენა დაქვეითებულ ბავშვებზე თუმცა ჩვენ 2015 წელს სოფელ ყიზლაძროში არსებული საბავშვო ბაღიდან გამოვუყვეთ მათ 2 ოთახი რომელიც მოხდა შესაბამისი რეაბილიტაცია და ის და ახლა გთხოვენ დამატებით კიდე ამ შენობის გადაცემას ადმინისტრაციული შენობის მაგრამ Qizilazlo это бывший сельсовет ну бывший там действует там тоже значит там это Qizilazlo одна группа есть 25 где-то бенефициарно Ограниченный способности. да как называется общество дети это семья они просят от нас еще им дали дальше около 80 квадрат, ну все были, наверное, некоторые мы были там. И сейчас просят еще 396 квадрат. 300, почему не 396? Я 400 почему не 400, а не 300? Ну, это значит, они взяли, посчитали, это комната, которую нужно, и получился 300. Но все это наши, капитал вложения, это наше будущее. Вот 396. Плюс 80, это около 500 Нормально. Просто надо изучать до конца. да об этом არა განხილვა უნდა მოხდარიყო ხუთშაბათს თუმცა იმის გამო რომ გუბერნიაში მოგიწია წასვლა ვერ მოხდა განხილვა არ არის შესწავლილი ბოლო Это вопрос, я думаю, что на место. Вообще непонятно, честно говоря, 25 детей-то там около 500. Сейчас забавно, скажут, это простит Бог нас. Дети там еще, они не полноценные, это другое. А около 500 квадрат, это моя армия. ანუ უფრო მეტი ანუ დამატებითი ბავშვებზე აქ საუბარი ეთყობა ბენეფიციარების რაოდენობა მოემატა და არ არის ფართი საკმარისი მაგრამ თვითონ ადმინისტრაციულ შენობაზე აქ კითხვის ნიშნები და ადგილზე სანახავია შენობა რა ადმინისტრაციას არ უნდა ეშენობა? რა ვიცი მეც მაგას ვასწავლე შენ ხარ დეპუტატი წარმომადგენელი 25 კვადრატი გამოდის უნებულის არ უნდა უნებულისთვის 40 კვადრატია გათვალისწინებული ეხლა 40 დარჩენილი უნებულს ხონდა სპეციალების სისტემის ხონდა არ დღეს გასაკეთებლად არც დგება უბრალოდ გუში საკითხი შესასწავლი მე იმიტომ გამო ელემენტარულად მე არა ნაღათარავ წერილი Потом 100 тысяч будет მოკლედ არის ჩანაწერი სერვისის გაუმჯობესების მიზნით ყოველდღე ბენეფიციარების რაოდენობა არ ყოფნის ეს შენობა და ითხოვა კიდე დამატებას ხელშეწყობის მიზნით კონკრეტულად რა დეტალები არ არის მოწოდებული არ დათოს შევეკითხე დათოს არ არის ინფორმირებული იმის მოზადებული მოხსენებითი Svarbel mora hada ide. გადავრდოთ ეს შევისწავლოთ
ატლოჟი მეტაკაპოს რა ნუნა და ავადი და Öyle arıyor. Ha öyle. ატლოჟი მეტა იზუჩი Все. მეხუთე საკითხი მეხუთე საკითხი აქ მოხსენებითი ბარათითაა შემოსული ქონების მართვის სამსახური სადაც გამგებელი გთხოვს სამი შპს-ს კომუნალური მეურნეობა, შპს ახალი მარნეულის და შპს ალგეთის ლიკვიდაციას, თან დაკავშირებით თანხმობას. ანუ იქიდან გამომდინარე, რომ დღესდღეობით ეს სამი საწარმო ვერ ასრულებს წესდებით განსაზღვრულ უფლებამოვალეობებს, თხოვენ ამ სამი საწარმოს გაუქმებას, ანუ ლიკვიდირებას. ამასთან დაკავშირებით ჩვენ ბიუროზე გავიარეთ, ყველა სასახელო შევთანხმდით, რომ შპს-ები არის გასაუქმებელი და მე ვიყო გადაწყვეტილი. ეს აიპით რო გადაკეთდა. ახალი მარნეული ეს გაზეთი იყო ზეპირი შეთანხმება, ანუ არც არსებობს არ ფუნქციონირებს. კომუნალური შპს ხო იყო გადაკეთდა აიპით, მაგრამ რეგისტრაცია ისე შპს-ით რჩება რა, არ არის გაუქმებული. უბრალოდ დროზე იყო საუბარი, რომ დროულად არ მოხდა მათი ლიკვიდირება, თორე გასაუქმებელი რო აქ არაფერი სადაო არ არის. Фактически вот это ШПС в данном время не существует. Да, не действует. ახალი მარნული газета не существует. Сами знаете, Кио дагирека, у нас хромоза. коммунальное хозяйство переименовали субта марнули, это ШПС не существует, и футбольный клуб «Алгет». Так что кто за? Давай, аулировать. Единогласно. Да, еще у вас есть? Строй же, не строй, лава. А мы это туда ходим. Сауду будем Მეოთხე тоже ირაკლი პოზნაძეს მეოთხე საკითხს რეგიონალური განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროდან არის წერილი შემოსული და ადგილობრივი მნიშვნელობის გზებზე გთხოვენ იმ საგზაო ნუსხის ჩამონათვას, რომელზეც მოხდება სასწავლო სულის განხორციელება. ანუ ეს გზების მონაკვეთები იქნა ჩვენს მიერ შერჩეული ქონების მართვის და ინფრასტრუქტურის სამსახურთან ერთად და განსაზღვრული იქნა ქალაქი მარნეული, რუსთაველის ქუჩის საავტომობილო გზის მონაკვეთი, ჟორდანიის ქუჩის საავტომობილო გზის მონაკვეთი, სამეთ ვურღუნის ქუჩის საავტომობილო გზის მონაკვეთი, თამარისში მისასვლელი საავტომობილო გზის მონაკვეთი და სოფელ კირიხლოში მისასვლელი საავტომობილო გზის მონაკვეთი. ანუ ჩვენ ერთი კითხვის ნიშნები რაც ქონდა აქ საუბარი იყო რუსთაველის ქუჩაზე, თუმცა საპატრონო ეკიპაჟის რეკომენდაციით, ანუ შუქნიშანი და თვითონ სწავლების უფრო მეტი პრაქტიკისთვის ჩაგვისვეს და მოგცეს რეკომენდაცია, რომ რუსთაველის ეს ნაწილი ეს ქუჩაც ამ ნუსხაში ყოფილიყო განთავისებული. და ნაში და მესტე პრახაძილი სასწავლო ხო პრაქტიკისთვის ის უხდება ადგილზე რო ასწავლე? ხო, ანუ ჩვენი ადგილობრივი მნიშვნელობის ზოლი სადაც არის, იქ უკვე ჩვენ გთხოვენ იმის გამოყოფას. ადგილზე რო ასწავლებდნენ ის უხდება? არა, ადგილზე შესწავლაც ხდება, მაგრამ გზაზე ხო გაყავთ ქალაქში. შეიძლება რატო ადგილობრივებზე არ იყოს თბილისთან ჩამოვიდეს და ახალ ეს რუსთაველის ჩასვლა არ გვინდოდა ქალაქი მაინც ცენტრალური, შუქნიშანი და რაღაცებისთვის ჩაგვაშურდა. Да. И вот изучали самотургом, это грохло в сторону Тамариси, Рустовели и до Марнова, да? Тоже. Самет вургуниш. ჟორდანიის ქუჩაზე. Бездевоз. ჟორდანიის ქუჩა არის ზემოთ, მოშალ. Лешвиди. საკითხი კიდე ინფორმირება არ მინდა. შემდეგ საკითხი კოლექტიური განცხადებითაა შემოსული. შულავრის ადმინისტრაციულ ერთეულში ეგრეთ წოდებული აგარაკები დაჩები შულავრის და თხოვენ საინიციატივო ჯგუფია, რომლის ხელმძღვანელიც არის ბატონი ვაჟა ჩხარტიშვილი და ითხოვენ შესაბამისი კატეგორიის მიწებას ამ დასახლების, ეს აგარაკები ჩაწერილი არის, რეგისტრაციასაც ვერ ახორციელებენ რა, არის ჰაერში გამოკიდებული. ხო. არა, ამის მეორე ბიტაკი ეთნოგრაფები და თელი თემების ჩართული. ნასოტეტავა уже
ივერია ხაწიათ, ივერია პატონ ბიზმინელი ნიზნავ ნაშეთეტაოში. მაგრამ ამ შემთხვევაში აქ სახელსაც შეეხება. იმ შემთხვევაში, როცა მოხდება გადაგზავნა ჩვენი მოწონების შემთხვევაში სამთავრობო კომისიის ჩართულები არიან ეთნოგრაფებიც და სახელთა მიმართებაში ეთნოგრაფების გარეშე ისედაც რაც უნდა შეერჩეული იქნეს ვერ მოხდება, ხო? თავარია ჩვენს მიერ იყოს შეჯერებული, თუ იქნება ჩვენს მიერ მოწონებული აღნიშნული პროექტი, ჩვენს მიერ გადაგზავნილი იქნება უკვე ზემოთ სამთავრობო კომისიაში და იქ უკვე საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული იქნება ზემოთ. Ну, все поняли, там дальше есть дальше, человек, а хотят назвать этого... Как село, да, назвать село. Статус село. Некоторых там что за? საჯარო სამსახურის შესახებ ახალი კანონი უნდა ამოქმედოს 1 ივლისიდან და ამ კანონთან შესაბამისობაში მოყვანის მიზნით ჩვენ შევიმუშავეთ საშტატო ნუსხის ახალი რედაქცია. ამ რედაქციით გათვალისწინებული არის მოხელეებისთვის კონკრეტული პოზიციებისთვის შესაბამისი რანგების მინიჭება, მათი პასუხისგებლობის, სამუშაო გამოცდილების და მრავალფეროვანი სამუშაო. რაც გულისხმობს მრავალფეროვანი? არ უწევს ყოველდღიური, რუტინული სამუშაოს შესრულება არ უწევს, უწევს გარკვეული საკითხებზე მიზანშეწონილობის ახსნა დასაბუთება და ასე შემდეგ. ასევე პროფესიული კვალიფიკაციიდან ნიშნით მოხდა მათი დაყოფა და ანუ სამსახურის უფროზე იყო იმპერატიულად განსაზღვრული, რომელ კატეგორიაში უნდა ყოფილიყო, ეს იყო პირველი რანგის პირველი კატეგორია, განყოფილების უფროზე ანუ ლავირების საშუალება არ იყო და მაგის შემდეგ მთავარი სპეციალისტიდან ჩვეულებრივ სპეციალისტამდე 6 კატეგორიად იყო დაყოფილი, ანუ 2 რანგი და თითო რანგში 3 კატეგორია არის. და მოხდა მაგათი დეფინიცირება რა და ცვლილება სხვა ისეთი მნიშვნელოვანი არაფერი არ არის. გარდა იმისა, რომ დამხმარე მოსამსახურეებს აღარ ითვალისწინებს ახალი საშტატო ნუსხა, რომლებსაც მე ჩვენ ხელშეკრულებით ავიყვანთ და მსჯელობა არის რწმუნებულების ხელშეკრულება შტატში დატოვების საკითხზე. და თანაშემწეც ხელშეკრულებით გადადის დამხმარეებს. და სხვა არაფერი არ არის, თუ კითხვები აქვს. Коте, Новый закон входит в силу с 1 июля, саджаро самсахурис каноне, и исходя из этого закона мы должны сейчас урегулировать наши штатные единицы, чтобы перевели вот тех спросов, которые они хотят, которые вот новый закон сейчас предусматривает. И там будет, значит, начальник службы, рангирование идет. Первая категория, да, потом идет заводители, потом идет главный специалист, и это, но говорят, что представители гамгебели по селам, по административным, да, и помощники перейдут, как не будет в штате, они перейдут как договор, по договору, да, да, ну закон так гласит, так что мы исполняем, да, и фонд тоже не изменяем, то, что была зарплата, заработная плата остается так же, просто мы сейчас, да, то, что требует закон, исполняем вот это, да. დღეს 2017 წლის 26 ივნისს გაიმართა მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სხდომა. 7 საკითხი იყო გატანილი სხდომაზე, მათ შორის იყო 2017 წლის ადგილობრივი ბიუჯეტის პირველი კვარტალის ანგარიშის მოსმენა და დადებითად შეფასდა პირველ კვარტალში გაწეული მუშაობა მხრივ. ასევე საკითხები შეეხებოდა 3 AIP-ის და შპს-ის ლიკვიდაციას. შპს-ების ეს არის გაზეთი ახალი მარნეული, საფეხბურთო კლუბი და შპს კომუნალური მეურნეობა მის ბაზაზე შეიქმნა თქვენ იცით არასამეწარმეო არაკომერციული იურიდიული პირის უბთამარნეული ესენი არიან 3 მათგანი უფუნქციოდ დარჩენილები და საჭიროებენ ლიკვიდაციას რისთვისაც გამგებელი ითხოვდა საკრებულოსგან თანხმობას ამ ღონისძიების გასატარებლად ასევე საკრებულოს სხდომაზე დამტკიცდა მარნეულის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე არსებული იმ გზების ჩამონათვალი სადაც მოხდება
გამოცდის ჩაბარება ქალაქ ღია ქუჩებში ავტოსატრანსპორტო საშუალების მართვის მოწმობის ასაღებად. ასევე შეეხებოდა საკითხი შემოსულია შულავერიდან მოსახლეობის კოლექტიური განცხადება, ის არის ეგრეთ წოდებული აგარაკების დასახლება, რომელიც ითხოვენ საკმაოდ მრავალრიცხოვანი მოსახლეობა, დარეგისტრირებულნი არიან და ითხოვენ რომ სოფლის სტატუსი მიენიჭოს სოფელს. ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსიდან გამომდინარე, მოწონებული იქნა მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მიერ ეს საკითხი და დადგენილების პროექტი გადაეგზავნება საქართველოს მთავრობას. იქ არის ობიექტების სახელდებების, გეოგრაფიული ობიექტების სახელდებების კომისია, რომელიც განიხილავს და დადებითი გადაწყვეტილების შემთხვევაში ჩვენ უკვე მივიღებთ ამ გადაწყვეტილებას საბოლოოდ დადგენილების სახით. რაც შეეხება მიმდინარე საკითხები იყო შემდეგ IP კულტურის ცენტრის და IP საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრებში შევიდა ცვლილება ბიუჯეტში 2017 წლის დაზუსტდა 2017 წლის კორექტირებული ბიუჯეტები მუხლიდან მუხლში იქნა თანხები გადატანილი და ეს ძირეული რაიმე ცვლილება არ ყოფილა. ასევე დამატებითი საკითხი შემოვიდა მუნიციპალიტეტის გამგეობიდან. მოგეხსენებათ 2017 წლის 1 ივლისიდან გადავდივართ საჯარო სამსახურის ახალ კანონზე, რომელიც საკმაოდ ბევრი ცვლილებების ითვალისწინებს და ერთ-ერთი მათგანია მოხდა მუნიციპალიტეტში დასაქმებული თანამშრომლების რანგირება მთავრობის მიერ მიღებული დადგენილების შესაბამისად და ხდება ხელფასები არ იზრდება, რა თქმა უნდა ამ ეტაპზე იგივე რჩება და ხდება ახალი რანგირების შესაბამისად თანამდებობრივი სარგოების და საშტატო ნუსხების გასაზღვრა. ეს იყო ძირითადად მთლიანად და იგივე ეხება რა თქმა უნდა მუნიციპალიტეტში როგორც გამგეობას, ასევე საკრებულოს.